ამაზე ვილაპარაკე უკვე. პრემიერ-მინისტრზე მინდა თქვა ბატონ ღარიბაშვილზე, რომელიც ბოლო დროს გვეუბნება, რომ ძალიან დიდი ახტაცებით და ყიჟინით, რომ აი არნახულად იზრდება ჩვენი ეკონომიკა, ეკონომიკა დუხს, ევროპასაც კი ვაოცებთ. ცოტა უტრიებულად ვამბობ, მაგრამ ისე იზრდება ჩვენი ეკონომიკა, ხა სრულიად გაჩერებული რომ იყო ქვეყანა იმის ფონზე, რომ რაღაცა გაფაჩუნდა ცოტა და ზდა არის, გასაგები არის, მაგრამ ასეთი გადაჭარებული ყიჟინა და აღტყინება უბრალოდ ხალხს აღიზიანებს. არ ვიცი, კეთილის ყოფილები თუ ხართ ამ დარბაში, ღარიბაშვილის იქნებ უთხრათ, აქედანაც უთხრათ, რომ ასე არ შეიძლება. ეკონომიკა ხო ისეთი რაღაცა არის, შეიძლება განათლებაში რეფორმა გაატარო და 10 წლის მერე მიიღო შედეგი, ან 15 წლის, მაგრამ ეკონომიკა ხო ძველბერძნულიდანაც ითარგმნება სიტყვასიტყვით, როგორც საოჯახი მეურნეობა, ხო? პირდაპირ ჩვენ ჯიბეზე და ჩვენ მაცივრებზე უგზნობთ, ეკონომიკა გაიზარდა თუ არ გაიზარდა. თან ჩრდილო კორეაში ხო არ ცხოვრობთ, ესო ხერი არა, რასაც გვინდა იმას ხო ვერ დაგვაჯერებს თავრობა რა. შეგვიძლია გადავამოწმოთ იმაში, რა ქვია, ევროპაში რა ხდება, როგორ იზრდება, როგორ არ იზრდება. მესმის, რომ ალბათ გულწრფელად უნდა, რომ უფრო მეტად გაიზარდოს ამ ქვეყნის ეკონომიკა, ვიდრე არის, მაგრამ ის არის პრემიერ-მინისტრი. არ შეიძლება ესე ბაკი-ბუკით ლაპარაკი, ხალხის გაღიზიანების გარდა არაფერს არ იწვევს ეს. და კარგი იქნება თუ რეალისტურად ილაპარაკებს და არა ესე რაღაცა გაბუქებით. და მეორე არის პრობლემა, რომელზეც არავინ არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან პიროვნულ პრობლემად ითვლება ეს ყველაფერი. ისეთ ქვეყანაში ვართ, რომ ყველას გვაქვს ბანკის კრედიტი, ყველას აბსოლუტურად. არ ვიცი, ალბათ ბიძინა ივანიშვილია მარტო ერთი, ვისაც არაა კრედიტი. და ქონია შეხება ბანკთან. სოციალური ფონის გაჭირვების და უმუშევრობის გამო და ნუ შეიძლება ვიღაცების უპასუხისგებლობის გამო ვიცით, რომ ბევრი ადამიანი აგვიანებს ამ კრედიტის გადახდას. და ბანკებს აქვს დელეგირებული კომპანიებისთვის ეგრეთ წოდებული ამოღება. გასაგებია, ვალს დაბრუნება უნდა, ვერავის ვერ გავამართლებ იმის გამო, რომ კრედიტს აიღებ და ამ მას რა ქვია, ვალდებულებას არასრულებ, მაგრამ რასაც ეს ამომღები კომპანიები აკეთებენ, სადაც ძალიან ბევრი ყოფილი ძალოვანი არის დასაქმებული, ეს არის ხშირ შემთხვევაში შეურაცხყოფა პირდაპირ, შანტაჟი, ძალადობა, არ ვიცი მე, რა ვიცი, როგორც ბოლო წარწმედილ კრიმინალებს ისე ექცევიან ხოლმე ადამიანებს. ხო და ამაზე არავის არ უყვარს საუბარი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი წუწუნებს, რომლებიც ძალიან ღირსება აყრილები ან ამომღები კომპანიებისგან და მოგიწოდებთ, რომ და ერთად ვიფიქროთ, როგორ შეიძლება, რომ ეს ურთიერთობა რაღაც კრედიტის და ვალის დაფარვის დამგვიანებელსა და ამომღებ კომპანიებს შორის გახდეს ცივილიზებული, ელემენტარული სატელეფონო ყოველი კომუნიკაცია იწერებოდეს, შეხვედრაც იწერებოდეს, რომ ღირსებას არ ულახავდნენ ადამიანებს. ეს სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ მთელ საქართველოს კრედიტები აქვს და ნახევარი შავსიაშია, ასე ვთქვა, და აი ამ ხალხზე ძალადობენ პირდაპირ და არ ვიცი, მოგიწოდეთ, რომ ერთად ვიფიქროთ, რომ ადამიანური გახდეს ეს ურთიერთობა და არ იყოს ძალადობა და უბედურება ამ ხალხს. მადლობა. ბატონი სოზარ სუბარი, შემდეგ ბატონი ლევან იოსელიანი. მოგესალმებით.